სისხლის სამართლის კოდექსის ლიბერალიზაცია ამ თემაზე დისკუსია გამართა დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში. შეხვედრაზე იურისტებმა სისხლის სამართლის საკანონმდებლო რეფორმის აუცილებლობას გაუსვეს ხაზი. მათი განცხადებით, ბოლო წლებში სისხლის სამართლის კოდექსის მოდიფიკაციის მიუხედავად მასში მაინც არაერთი შეუსაბამობა და ბუნდოვანი დებულებაა. შეხვედრის მონაწილეებმა სისხლის სამართლის სფეროს რეფორმის მიზანსა და მიმართულებებზე იმსჯელეს. დისკუსიაში ბათუმის საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარე დავით მამისეიშვილი, აჭარის პროკურორის მოადგილე ირაკლი იმერლიშვილი, საიას აჭარის ფილიალის თავმჯდომარე გია ქარცივაძე და ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის მედიისა და სამოქალაქო საზოგადოებების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 94 მუხლი საგამონაკლისო წესით გვაძლევს უფლებას ადვოკატებს, თუ კი ჩვენ მოვიპოვებთ ისეთ კეცეულს, რომელიც არ ქონია წარდგენილი გამოძიების სტადიაზე, წარუდგინოთ სასამართლოში, თუმცა ჩვენ ამის წარდგენშიც ვართ შეზღუდული, კერძოდ ჩვენ გვაქვს მხოლოდ და მხოლოდ ერთი მტკიცებულების წარდგენის საშუალება, რაც არ არის საკმარისი კონკრეტულად კონკრეტული ბრალდების საქმეზე დაცვის უფლების სრულყოფილად განსახორციელება. ამიტომ უნდა არსებობდეს საგამონაკლისო წესით, როცა ჩვენ სარგებლობთ მტკიცებულების წარდგენაზე, მინიმუმ ერთ სამ მტკიცებულების წარდგენის საშუალება მოგვეცეთ.